ადვოკატის პროფესიაში შესვლის სავალდებულო სტაჟირების სისტემის პილოტური პროექტის პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც შემუშავებულია ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს, აღმოსავლეთ-დასავლეთ მართვის ინსტიტუტისა და კანონის უზენაესობის მხარდაჭერის პროგრამის დახმარებით. სავალდებულო სტაჟირების სისტემის მიზანია პროფესიაში გაწევრიანების მსურველთა საადვოკატო საქმიანობის პრაქტიკული უნარჩვევების გაღრმავება. ახალი სტაჟირების სისტემის პრეზენტაცია ადვოკატთა ასოციაციის სასწავლო ცენტრში გაიმართა. ეს არის რევოლუციური ცვლილება, ასეთი რამ საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა და ჩვენ ადვოკატთა ასოციაცია თვითეულ პირს, ვისაც უნდა შემოსვლა პროფესიაში, ვასწავლით ადვოკატის უნარჩვევებს, ეთიკის სტანდარტებს, კაბინეტის მართვას, კლიენტთან ურთიერთობას, ჟურნალისტებთან ურთიერთობას და ჩვენ გვეყოლება, მე ვფიქრობ, ყველაზე მომზადებული იურისტი, რომელიც შემდეგ საადვოკატო საქმიანობას განახორციელებს და სამოქალაქო საზოგადოების ინტერესებს მოემსახურება. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ ადვოკატთა ასოციაციაში, რომ ის მრავალწლიანი რეფორმა, რომელზედაც მიდიოდა მუშაობა, რეალობად იქცა. ადვოკატის უმაღლესი სკოლა ამუშავდება მალე და პროფესიაში შემომსველთა სტანდარტი გაუტოლდება ევროპულ სტანდარტებს.